გამარჯობათ ხალხო, მე ვარ ცოტნე და დღეს ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ გავაკეთოთ Minecraft-ში პორტალი. ჯერ თავი მოვაკლათ. ბოდიშით შეყოვნებისთვის. და ჩვენ წავიდეთ ცოტა იქით, რადგან ეს არაფერია, ჩემი სახლია ბოდიშით. და ჩვენ ამისთვის გვჭირდება, პირველი არის ობსიდიონი გვჭირდება. ავიღებთ ობსიდიონს და კაჟი და ფოლადი. ავიღებთ კაჟი და ფოლადს. და აი რიგზე უნდა გავტეხოთ ექვსად. 1 2 3 4 5 6 3 4 5 6. აქ კიდე ოთხად. 1 2 3 4 1 4 და აი ამას შევაერთებთ. ეხლა კაჟი და ფოლადს აი აქ მოვკიდებთ და როგორც ხედავთ, გაკეთდა პორტალი, ესაა ჯოჯოხეთის პორტალი, მე ეს პორტალი ძალიან მომწონს. და აი ეს არის პორტალი. თქვენ შეგიძლიათ ჩართოთ ზომბებზე, ეს ძალიან კარგი არის ეს პორტალი. ახლა კი შემდეგი პორტალით გავაკეთოთ. ამისთვის ჩვენ გვჭირდება, ეხლავე გეტყვით, ცოტა იქ წავიდეთ. ჩვენ გვჭირდება დასასრულის პორტალი, ვიპოვოთ დასასრულის პორტალი. აი დასასრულის პორტალი და დასასრულის თვალი. ავიღოთ დასასრულის თვალი. და აი აქ რიგზე დავდოთ სამად. ამ თვალებს აი აქ ჩავდებთ. აი გაკეთდა. ჩავხტეთ. აი ეს არის ძალიან კარგი პორტალი, აი დასასრულის გველეშაპი. ესაა დასასრულის გველეშაპი, თუ მოკლავთ დახურავთ თამაშს. ჩემი ვიდეო თუ მოგეწონათ, დააკომენტარეთ და დაალაიქეთ და მოიწონეთ ჩემი გვერდი. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.